სამყარო მშვიდობისა მეგობრებო, თქვენ მოხვდით ტაროს ხელოვნების გვერდზე, ჩემი სახელია მარია და დღეს მცირე საჯარო გაშლა მინდა რომ შემოგთავაზოთ საკითხზე მესიჯი სამყაროსგან. ნახოთ რა მესიჯები აქვს სამყაროს თქვენთვის. იმედია სამევა ვარიანტი ჩანს კაფიოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. მოდი სიგნიფიკაციისთვის გამოვიყენოთ პირველი ვარიანტისთვის ესეთი ამონიტის ქვა. მეორე ვარიანტისთვის გამოვიყენოთ შავი ტურმალინი. და მესამე ვარიანტისთვის გამოვიყენოთ ესეთი tiger eye ქართულად დამავიწყდა რა ქვია ბოდიში ესეთი ქვები პირველი მეორე და მესამე ვარიანტები აირჩიეთ სამი ვარიანტიდან ერთ-ერთი და ვნახოთ თქვენთვის მესიჯი სამყაროსგან ვინც ამონიტი აირჩიეთ დავიწყოთ პირველი ვარიანტი გაშლა თქვენით მესიჯი სამყაროსგან ვარსკვლავი პირველ რიგში თქვენთვის დღევანდელი დღის მესიჯი წარმოადგენს პირდაპირ მნიშვნელობით საკითხსა და თემას, სადაც სამყარო გეუბნებათ მიიღოთ ინფორმაცია ინტუიციურად ამ პერიოდის განმავლობაში. კარგი იქნება თუ დაკავდებით ენერგიის აღდგენით და თავს არ შეიკავებთ საკუთარი თავის გამოჩენისგან და გამოსხივებისგან ამ პერიოდის მანძილზე. ანუ თუ დაუშვეთ ხართ რომელიმე პროფესიაში გამოჩენილი ადამიანი, ან გაქვთ გარკვეული პოპულარობა, გარკვეული წარმატება, ახლა თქვენი გასხივებისთვის არის შესაბამისი პერიოდი. გასხივებაში, რა თქმა უნდა, ახლა ამ შემთხვევაში გასხივოსნებას არ გულისხმობ, უბრალოდ გულისხმობ, რომ საკუთარი თავი წარმოაჩინოთ და მოერიდებით ამას, მოერიდებით გამოჩენას, საკუთარი თავის ჩვენებას ადამიანებზე ვინ ხართ და რამდენად კარგი ხართ, იმიტომ რომ ახლა მოწოდების სიმაღლეზე იმყოფებით შემოძვირფასებო ამისათვის, ამიტომ მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს პერიოდი, მშვენიერია, ასე რომ ვთქვათ, ეს პერიოდი თქვენთვის, რომ იკაშკაშოთ. ამიტომ მიეცით თავს ამის უფლება და ამის ნება. შეიძლება რაღაცა ინფორმაცია მოგივიდეთ, რომლის გაზიარებაც მოგინდეთ ადამიანებზე, ძალიან საინტერესო თაგვირობას გეტყვით და აკვირდებით ალბათ ჩემს ფრჩხილს, როგორი ესეთი სხივები აქვს და აქაც მსგავსი ტიპის სხივები გვაქვს ზარგანზე. ეს არ არის ისე რომ ვთქვათ დამთხევა, შეიძლება აქ ვიღაცისთვის იყოს, რომ თუ კი ადამიანის მიმართ გრძნობები გაქვთ, ან რაიმე სიმპათიები გაქვთ, თავს ნუ შეიკავებთ, რომ უთხრათ მას. ამავდროულად ეს ეხება ადამიანების პატიებას. ვარსკვლავი არის საკმაოდ ესეთი მიმტევებელი არკანი, ამიტომ თუ გეგრძნობათ, რომ ვიღაცას უნდა აპატიოთ, და ეგ ააკეთეთ ეს, იმიტომ რომ მოგიტანთ ეს განთავისუფლებას და თქვენი ვიბრაციებიც სხვათა შორის კიდევ უფრო მეტად აიწევა. წარმატებებს გისურვებთ პირველი ვარიანტი. მე კი გადავალ მეორე ვარიანტზე, ვინც შავი ტურმალინი აირჩიეთ. ნახოთ, მესიჯი სამყაროსგან თქვენთვის. თქვენი ენერგია ახლა ტრანსფორმაციას გადის. შეიძლება გქონდეთ მომენტები, სადაც გაურებული იყოთ, გადაწყვეტილების მიღება გიჭირდეთ, ან გიჭირდეთ საკუთარი ხასიათის დაბალანსება, საკუთარი აზრების გაწონასწორება, საკუთარი თავის გაწონასწორება. შეიძლება ფიზიკურ დონეზეც ზოგსაც ბოლო პერიოდია წონასწორობის პრობლემა გქონდეთ, სმენასთან დაკავშირებული მცირეოდენი შეფერხებები, რომელიც სხვათა შორის ახლა ცვლილებას გადის. ანუ ეს იზრდება უკეთეს ფაზაში, სადაც თქვენ ახერხებთ უკეთესად მოისმინოთ, უკეთესად დაინახოთ, უკეთესად იაროთ. ეს პერიოდი არის თქვენთვის გარდამტეხი, თქვენი ნაბიჯები,
როგორ გააუმჯობესებთ თქვენს მდგომარეობას, ანუ პლუსისკენ წახვალთ თუ მინუსისკენ, იმიტომ რომ ეს ორი გზა ახლა ერთმანეთში იბრძვის. ამიტომ გაქვთ შანსი გააუმჯობესოთ საკუთარი თავი და თქვენში არსებული ნეგატიური ფიქრები იქნება ეს თუ ნეგატიური ენერგიები გარდაქმნათ მის საპირისპირო ენერგიაში, პოზიტივში. შესაბამისად, რაც კი რამე პრობლემა გაწუხებთ სმენასთან და მოძრაობასთან დაკავშირებით, შეიძლება ვიღაცისთვის ეს მხედველობაც იყოს სხვათა შორის, გამოასწოროთ, ეს პერიოდი შესანიშნავი იქნება თქვენთვის. და იყოს ეს თქვენთვის მინიშნება, რომ დაიწყოთ ამ საკითხზე მუშაობა. ისურვებთ წარმატებებს. მადლობა სიხდით მეორე ვარიანტი ყურადღებისთვის, მე კი გადავალ მესამე ვარიანტზე. ვინც აირჩიეთ ვებხვის თვალი, გამახსენდა ქართულად რა ქვია, ვებხვის თვალი ვინც აირჩიეთ, ნახოთ მესიჯი სამყაროსგან თქვენთვის. არკანი მაგი. თქვენ შემთხვევაში სამყაროსგან მოდის შემდეგი მესიჯი. გამოიყენეთ თქვენი უნარჩვევები შექმნისთვის. გამოიყენეთ თქვენი უნარჩვევები, რომ გამოავლინოთ საკუთარი შესაძლებლობები და დაამტკიცოთ, რომ თქვენ შემქმნელი ხართ, თქვენ მმართველი ხართ და თქვენ ხართ სიტუაციების და მათ შორის საკუთარი თავის წარმმართველი. რამდენად შეგიძლიათ საკუთარი თავისა და საკუთარი საქმის ფლობა, ეს იქნება თქვენთვის გამოცდა. შესაბამისად, მოგიწევთ დაამტკიცოთ თქვენი უნარჩვევები, შეიძლება ადამიანებთან, შეიძლება სიტუაციებთან, ან თუნდაც საკუთარ თავთან და სამყაროსთან. თქვენ მიიღებთ აუცილებლად ენერგიას იმისას, რომ გააკეთოთ გასაკეთებელი, ამიტომ არ დაიზაროთ. მოგივეთ თავში აზრი, დაიწყეთ შექმნა იმით, რაც უკვე გაქვთ. გამოჩნდება სიტუაცია, რაშიც დახმარება გჭირდებათ, დააკვირდით რა გაქვთ და რა შეიძლება გააკეთოთ ამით, რაც გაქვთ, ხო? ძალიან ესე რომ ვთქვათ, ესეთი საინტერესო ხელოვნების არკანია სხვათა შორის ჩემთვის მაგი, როდესაც სხვადასხვა საქმეებს ეხება და სიტუაციებში მოქმედებას. რამდენად მოხერხებული ხართ ეხლა გამოვლინდება ჩემი ძვირფასებო შემდეგ პერიოდებში. წარმატებებს გისურვებთ. მე კი დაგემშვიდობებით არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება და ჩემი გამოწერა პირადი ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის მომწერეთ Instagram-ზე, WhatsApp-ზე ან Viber-ზე პირად შეტყობინებაში. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ვიდეოზე დააკომენტაროთ, რამდენად რეზონირებს ეს ყოველივე თქვენთვის და გამეხარდებათ თუ კი მეტყვის თქვენთვის საინტერესო თემებს, რომ შემდეგში შემოგთავაზოთ გაშლები თქვენთვის საინტერესო თემებზეც. გისურვებთ წარმატებებს. დროებით.